ხმაური დაპირისპირება იყო თბილისის საქალაქო სასამართლოს სხდომათა დარბაზში, სადაც ნიკამელიამ მოსამართლეს წყალი შეასხა. ოპოზიციონერმა პოლიტიკოსმა მანამდე ირაკლი შვანგირაძეს დავალებების შემსრულებელი უწოდა, რადგან ის გირაოს გადაუხდელობის საკითხზე მსჯელობდა, ისე რომ არ დაინტერესებულა, რატომ გაიტაცეს მელია გუშინ სამართალდამცავებმა. მას შემდეგ, რაც კოალიცია ცვლილებისთვის ლიდერმა მოსამართლეს წყალი შეასხა, ის სხდომათა დარბაზიდან გაიყვანეს. პარალელურად პროცესზე დაპირისპირება იყო დამსწრეებსა და მანდატურებს შორისაც. ადამიანს არ აინტერესებს გატაცებული ვიყავი, არ ვიყავი, ფაქტებთან დაკავშირებით საუბრო. არ აინტერესებს, შუშის თვალები გიყურე. თქვენ ხართ თანამონაწილე, ბოდიში. მით უფრო ვერ შევიკავებ თავს. თანამონაწილე ხარ. ჯაჭვის ერთი რგოლი ხარ. უმნიშვნელო თუ ნაკლებად მნიშვნელოვანი თუ პირიქით ეს არავინ არ იცის, მაგრამ ფაქტია, ხარ დანაშაულებრივი ამ ჯაჭვის ერთ-ერთი რგოლი. რომელსაც კითხაც კი არ უჩნდება, აი აქ როგორ აღმოჩნდი, ვინ გამიტაცა და რატომ გამიტაცა და რატომ დააზიანა, მოკლედ მანქანებში ჩამონტაჟებული ოფიციალურად ვიდეო ჩამწერი მოწყობილობები. არ გიჩნდება კითხვები. მეტიც ხარ დროებით დანიშნული მოსამართლის თანამდებობაზე გამოსაცდელი ვადით, ეს ყველა ვიცით. მომდენო 3 წელიწადი დაგაკვირდებათ ჩინჩალაძე მურუსიძე, რამდენად მორჩილი იქნებით და ისე მიიღეთ გადაწყვეტილება და ეს კაცი უნდა დღევანდელ პროცესზე ნიკამელიას მიერ წულუკიანის ეგრეთ წოდებულ კომისიაზე გამოუცხადებლობის გამო შეფარდებული გირაოს არ გადახდის საკითხზე იმსჯელეს. მოსამართლე შვანგირაძემ პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა და ოპოზიციონერ პოლიტიკოს პატიმრობა შეუფარდა. სასამართლო ხელოვნებაში იღებს დავალების ქცევას, რომელიც არის აშკარად არაკანონმორჩილი, რაც გადასწყვეტა დიდეს ეროვნულ სასამართლოს დონეზე მისი ქცევით. არამხოლოდ ბოლო ეპიზოდიდან არამედ მანამდეც, როცა გამოხატავდა აგრესიას. დალევის ხალის შუამდგომლობა დაკმაყოფილდეს დავალებულ ნიკანორ მელიას 29 აპრილის განჩინებით გამოყენებული აფეთქების ღონისძიება გირაო შეიცვალოს უფრო კაცრი აფეთქების ღონისძიებით ადგილობრივ. დავალებულ ნიკანორ მელიას დატოვების სალისაფრა დაიწყოს ფაქტობრივი დაკავების მომენტიდან დავალებული ნიკანორ მელია მოთავსებული იქნეს პენიტენციურ დეპარტამენტის შესაბამისობაში. ნიკამელიას მიმართ პატიმრობის გამოყენებას არ ეთანხმებოდა დაცვის მხარე. მათი თქმით, მელია გირაოს გადახდის ვადის ამოწურვამდე რამდენიმე საათით ადრე დააკავეს, რის გამოც ის თანხის გადახდას ფიზიკურად ვერ შეძლებდა. გირაოს არ გადახდა, მოხდა რის გამო? იმის გამო, რომ მისი დაკავება მოხდა, თუ არ ქონდა სურვილი და ამის გამო არ მოხდა არ გადახდა. ბატონო მოსამართლე, ხა მე მეკითხები თუ ნიკაზე დაცვის ხაროს ვეკითხები. დაცვის როგორც თქვენ გადაგიხადეთ, ფაქტია, კანონით ნიკამელიას მქონდა მინიჭებული უფლება, ანუ გირაოს პირობა იყო, რომ გუშინ ღამის 12 საათამდე მას ჰქონდა შესაძლებლობა და ვალდებულება თქვენი განმარტებიდან გამომდინარე და სასამართლო გადაწყვეტილებით გამომდინარე, რომ გადაეხადა გირაო. გუშინ 9 საათის მერე ნიკას მოუსწრეს აღნიშნული შესაძლებლობა. ნიკა მელიას ნებისმიერ დროს შეეცვალა მისი პოზიცია და გადაეხადა გირაო. თუმცა ამის შესაძლებლობა მას უკანონოდ მოუსწრო სახელმწიფომ. ნიკანორ მელიასგან 29 დღის განმავლობაში ჩვენ ვისმენთ პოზიციას, რომ იგი არ აპირებდა გირაოს ოდენობის გადახდას, არც ქონებით უზრუნველყოფას. მიუხედავად ამისა, ჩვენ დღეს პროცესზე მოვისმინეთ დაცვის მხარის პოზიცია, რომ თურმე ბოლო 3 საათში იგი შეიცვლიდა პოზიციას და იგი გადაიხდიდა გირაოს ოდენობას, თუმცა შეეზღუდა ამის შესაძლებლობა. ბუნებრივია ეს იყო მისი მხრიდან პასუხისმგებლობისგან თავის არიდების მცდელობა. საფუძველი იმისა, რომ მის მიმართ ნაკლებ მკაცრი აფეთქების ღონისძიება შეცვლილი იყო სახეზე იყო, ვინაიდან მან სასამართლოს განჩინება. დღევანდელ პროცესზე ნიკამელიამ დეტალურად გაიხსენა 29 მაისის ღამეს მისი ძალადობრივი დაკავების მომენტი. ოპოზიციონერი პოლიტიკოსის თქმით, ის მანქანით გადაადგილებისას გააჩერეს, გაიტაცეს და ვიდეო ჩამწერები გაუნადგურეს. გააჩერა მოულოდნელად ეგრეთ წოდებული საპატრულო ატოსატასის საშუალება პატრულის ფორმაში გამოწყობილი ძალიან ნერვულ მდგომარეობაში ყოფნა პირმა ზღოს სთხოვა მართვის მოწმობა და ცხადი იყო მისი გამომეტყველებითაც, რომ ყველაფერი აინტერესებდა გარდა მართვის მოწმობისა და
აი ამ პროცესში, როდესაც ჯერ კიდევ მართვის მოთხრობა ბრძოლას გადაცემულიც კი არ ჰქონდა, მის ეგრეთ წოდებულ რაციაში კითხვა გაისვა, რაც გავიგეთ მეც და ბრძოლმაც. ვიღაც ეთყობა მისმა ხელმძღვანელმა კითხა, ობიექტი თუ იჯდა მანქანაში. გასაგები იყო უკვე რა ხდებოდა. და აი აქ არსაიდან დაახლოებით, მე რაც დავინახე და შემდეგ შემიძლია თამამად თქვა, ამიტომ რომ 11 ადამიანი იყო სამარშრუტო ფურგონში, სადაც მე ძალის გამოყენებით მომათავსეს, ვილად რო ვთქვა და გადავთვალე ბრძოლის ჩათვლით იყვნენ 11, ვინც გამიტაცა. არანაირი ნიშანი, წყალი, ისინი იყვნენ პოლიციელები, ან ქმედებაში, ან განმარტოებაში, ან საუბრის მანერაში. არის მოხდა გატაცება ძალიან აგრესიული ძალის გამოყენებით. მანქანაში ჩატევა, ამის შემდეგ ძალის გამოყენებით, მობილური ტელეფონის წარსება, მე ერთ-ერთის დაუყებელი სურვილი, რომ რაღაცნაირად იქნებ გაეცდა კოდი ჩემ ტელეფონზე და რამდენჯერმე ცდილობა ქონდა, რომ სახეზე მოეშვილა ეს ჩემი საკუთარი მობილური ტელეფონი, მაგრამ როგორც ჩანს, ბნელ სამარშრუტო ფურგონში ეს ვერ მოხერხდა, მინდა იცოდეთ, რომ ეს იყო რაღაცნაირი სამარშრუტო ფურგონი, სადაც იყო რაღაც საგანგებოდ ფარდებით შემყოფილი, ანუ ზაფერი არ ჩანდა შიგნიდან გარეთ. ნიკა მელიასა და მოსამართლე ირაკლი შვანგირაძეს შორის დღეს კამათი რამდენჯერმე იყო. ოპოზიციონერმა პოლიტიკოსმა მოსამართლეს პირდაპირ უთხრა, რომ სურს მურუსიძესთან და ჩინჩალაძესთან ერთად მისი სისტემიდან აცილება ჯანდაბისკენ. თუ არა, თავს დამაშავეთ წაგუნდაში. არა, რა თქმა უნდა, რას სულ კითხვებია, ბატონო. თავი შეიკავეთ. ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგად ვიგავებ თავს. ის არ გიქხათ, რაღაც ვიქრო. მაგრამ შეიძლება მაინც გითხრათ, ცოტა ხანში. აჯობებს თუ წესრიგს დაიწყება. უდიდესი სურვილია თქვენი ყველასი, მაგრამ ჯერჯერობით შესაძლებლობა არ არის. საქართველოს ვერაფერი რუსიძესი და ჩინჩალაძესი. პრობლემა თუ გაქვთ აცილების შესახებ შეიძლება და არა, აცილების პროცესიდან არა, ზოგადად კლიენტის სისტემიდან არა. ჯანდაბისკენ. გასაგები. წესრიგისკენ მოგიწონდებთ ახლა. წესრიგისკენ მოგიწონდებთ სასამართლო. კოალიცია ცვლილებისთვის ლიდერი ნიკა მელია ადმინისტრაციული წესით გუშინ ლისის მიმდებარე ტერიტორიაზე მაშინ დააკავეს, როცა ერთ-ერთ გადაცემაში სტუმრად მიდიოდა. მისი თანაგუნდელები ეჭვობენ, რომ ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ დადგმული ოპერაცია იყო. ნიკა მელიას გაცხადებული ჰქონდა, რომ გირაოს გადახდას და სასამართლოში გამოცხადებას არ აპირებდა, რის გამოც ქართულ ოცნებას დღეს მისი დაკავება იქ მოუწევდა, სადაც მელია იქნებოდა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ოცნების შინაგან საქმეთა სამინისტრომ ოპოზიციონერი პოლიტიკოსის გუშინდელი გატაცებით და ახალი ადმინისტრაციული საქმის გამოგონებით სწორედ ეს პროცესი აირიდა თავიდან.